3 ოქტომბერს საწარმოებისთვის წლიური ანგარიშგებების წარდგენის ვადა იწურება. კანონმდებლობის მიხედვით სუბიექტისთვის ანგარიშგების წარდგენის ვადად 1 ოქტომბერია განსაზღვრული, მაგრამ მოქმედ დღეების გათვალისწინებით ვადამ 3 ოქტომბრამდე გადაიწია. რა უპირატესობებს და შესაძლებლობებს ქმნის საწარმოებისთვის აღნიშნული ვალდებულება, როგორია პროგრესი 2016 წლიდან დღემდე ანგარიშგებების წარდგენისა და მისი შინაარსობრივი ხარისხის თვალსაზრისით, თემის დეტალებით ბიზნეს პოსტის სტუმარია ლელა ხუჭუა, ბუღალტრული აღრიცხვისა და ანგარიშგების ზედამხედველობის დეპარტამენტის უფროსის მოვალეობის შემსრულებელი. მოგესალმებით ლელა, მადლობა სტუმრობისთვის. მადლობა მობრძანებისთვის, ხო ბატონო ლელა. თათიას პათოს გავაგრძელებ, სწორედაც უპირატესობების თვალსაზრისით, რა უპირატესობებს თავაზობს მეწარმეებს და რითი არის ის განსხვავებული? მოგესალმებით, პირველ რიგში მივესალმები მაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის. როგორც თათიამ აღნიშნა, 2016 წლიდან შევიდა კანონი ძალაში, თუმცა ანგარიშგების წარდგენის მოთხოვნები საწარმოებისთვის ეტაპობრივად ამოქმედდა. რაც უფრო დიდი იყო საწარმო, მათთვის ყველაზე პირველი მოხდა ამ ანგარიშგების წარდგენის მოთხოვნის ვალდებულების შესრულების წინაპირობა, ხოლო შემდგომ უკვე ეტაპობრივად შევიდა ძალაში. შარშან 2020 წელი იყო პირველი წელი, როდესაც უკვე სრულ სპექტრს კომერციული საწარმოებისას დაევალა ანგარიშგების წარდგენა. რაც შეეხება თვითონ პროგრესს და შედეგს, წარდგენის მაჩვენებელი საკმაოდ მაღალია, შეიძლება ითქვას საამაყოც არის. მაღალი კატეგორიის საწარმოებისთვის ეს არის 95%-იანი წარდგენის მაჩვენებელი. რაც შეეხება მცირე ზომის საწარმოებს, მიკროსაწარმოებს, ჩვენი კანონი ზომით კატეგორიებად ყოფს და გამოვიყენებ ტერმინს მიკროსაწარმოებს, თუმცა კანონის მიხედვით ეს არის მეოთხე კატეგორიის საწარმოები. მათთვის წარდგენის მაჩვენებელი არის მხოლოდ 80%, თუმცა ვიმედოვნებთ, რომ აი ეს წელს მოხდება აი მაჩვენებლის გაზრდა. არის თუ არა აი რაიმე სანქცია იმ შემთხვევაში, თუ არ მოხდება შესაძლებელი? კი ბატონო, აუცილებლად დაუბრუნდები თქვენ კითხვას, თუმცა აი რა შეეხება თქვენს კითხვას შესაძლებლობებთან დაკავშირებით, აი ზუსტად ჩვენ არ გვიყვართ ზოგადად სანქციების ენით საუბარი, იმიტომ რომ ეს რეფორმა პირველ რიგში არის არამარტო საზოგადოებისთვის, არამედ თავად საწარმოებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ანგარიშგების გასაჯაროება. მოგეხსენებათ, შეიქმნა ანგარიშგების პორტალი 2017 წელს, ხოლო 2021-ში მისი განახლებული ვერსია გაეშვეს. ეს არის სახელმწიფო რეესტრი, სადაც თავმოყრილია საწარმოს როგორც ფინანსური, ასევე მართველობის ანგარიშგებები. აი პორტალის მეშვეობით საწარმოებს აქვთ შესაძლებლობა საზოგადოებას მიაწოდონ ინფორმაცია თავიანთ შესახებ, თუ რას წარმოადგენს საწარმოს და ეს მათ უხსნის ახალ შესაძლებლობებს, იპოვონ ახალი ბიზნეს პარტნიორი იქნება, დაალოგონ თავისი ბიზნეს გადაწყვეტილებები, მიიღონ ინფორმირებული გადაწყვეტილებები აი იმ ინფორმაციის დამუშავების შედეგად, რაც ამ პორტალზეა განთავსებული. აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია თავად საწარმოებისთვის პირველ რიგში, რომ მათ მოახდინონ თავიანთი ხარისხიანი ქაღალდების გამოშვების კუთხით არის კიდევ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, ეს ერთის მხრივ ბაზრის განვითარებისთვის და მეორის მხრივ თავად კომპანიებისთვის, რომ მათ შეძლო რომ გამოუშვა ფასიანი ქაღალდები და ერთის მხრივ და მეორის მხრივ კონდეთ ღია და გამჭვირვალე საკუთარი ბუღალტერია სულ. თუმცა აი დავა ზუსტად ჩვენს პორტალზე არ ხდება ფასიანი ქაღალდები. არა, ეს ვიცი, კი, ბუნებრივია. ხო, აუცილებლად მაინც რომ რამე ზუსტად არ გამოიწვიოს, მაგრამ ზუსტად აი რაც ახსენეთ, რომ ფინანსებზე მეტი ხელმისაწვდომობა და აი მეტი ფართო არეალი ინფორმაციული თვალსაზრისით ფართო არეალი შექმნა არის ზუსტად აი ამ რეფორმის შედეგი. ახალისება პორტფელური ინვესტიციების. დიახ, რა თქმა უნდა. და სანქციების ნაწილს დაუბრუნდეთ, საინტერესოა თუ გამოგიყენებიათ, თუ იყენებთ, რას მოიცავს, თუ შეგვიძლია ამაზე საუბარი და ასევე საინტერესოა წლიდან წლამდე პროგრესის მაჩვენებელი როგორია. როგორც აღნიშნეთ, ანუ 95%-ია დიდი საწარმოების შემთხვევაში. შინაარსობრივი, ხარისხობრივი მაჩვენებელი რამდენად იხვეწება? ესე იგი, დავიწყებ კითხვის პირველი ნაწილით, სანქციებს რაც შეეხება, კანონის მიხედვით ზოგადად გვაქვს უფლებამოსილება გამოვიყენოთ სანქციის ორი ტიპი. პირველი ეს არის გაფრთხილება, ხოლო შემდგომ შეგვიძლია გამოვიყენოთ ფულადი ჯარიმა. პირველ ეტაპზე სამსახური იყენებს აუცილებლად გაფრთხილებას იმისთვის, რომ მაქსიმალურად ხელი შეუწყო და დაეხმაროთ საწარმოებს, რომ აი წარდგენის ვალდებულება შეასრულონ, ხოლო შემდგომ უკვე ვიყენებთ ფულად ჯარიმებს და მათი გამოყენება ბუნებრივია ამ 5 წლის განმავლობაში მოხდა იმ საწარმოების მიმართ, ვინც დაარღვია კანონის აი ეს მოთხოვნები.
ეს არის ძირითადი ნაწილი მეტ დეტალიზაციას ამ მეტყვი არჩავალ. თუმცა, რაც შეეხება ხარისხს, ბოდიში დაუცილებლად თქვენ მოგცემ საშუალებას. ხარისხის ნაწილს, რაც შეეხება, აი 2020 წლიდან, 19 წლიდან ტესტირების რეჟიმში, თუმცა 2020 წლიდან დაიწყეთ ფინანსური ანგარიშგე, წარდგენილი ანგარიშგებების არამარტო კანონთან შესაბამისობის რამდენად ყველა კომპონენტი მათ წარმოდგენილი აქვთ, რაც ევალებათ. არამედ დაიწყეთ უშუალოდ რამდენად სტანდარტის მოთხოვნები არის დაკმაყოფილებული და რამდენად ხარისხიანია წარდგენილი ინფორმაციის ასე რომ ვთქვათ შემოწმების პროცესი. აი ამ პროცესის შედეგად და ჩვენი დაკვირვების შედეგად ნელ-ნელა თანდათან უმჯობესდება ხარისხი და ვფიქრობთ, რომ აი ეს უფრო თვალშესახები და ხელშესახები გახდება მომდევნო წლებში აი ამ პროცესის და არა მარტო ამ პროცესის შედეგად საწარმოებმა ნელ-ნელა უკვე დაიწყეს აი ათვისება, რას ნიშნავს მოამზადო ხარისხიანი ანგარიშგება. საინტერესო არის თავად ინფორმირებულობა ამ საწარმოებს. მე რამდენადაც თქვენ ცდილობთ შეხვედრებს მართავთ ამ შეხვედრებსაც რომ გავამახვილოთ ყურადღება, განსაკუთრებით საინტერესოა დედაქალაქ გარეთ რეგიონებში არსებული კომპანიები რამდენად ინფორმირებულები არიან ყველა დეტალის შესახებ, რაც საჭიროა აი ანგარიშგების წარდგენის წინ და ფორმის შესახებ, როგორც უნდა შეავსონ ეს ანგარიშგები. დიახ, მადლობა პირველ რიგში აი ამ კითხვისთვის, რომ მაქვს საშუალება მივაწოდო კიდევ ერთხელ ინფორმაცია საზოგადოებას. ზოგადად დაარსების დღიდან მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ საზოგადოებას და საწარმოებს მივაწოდოთ ინფორმაცია არა მარტო კანონის შესახებ, არამედ თავად სტანდარტის შესახებ. წელს მოგეხსენებათ, იყო პანდემიის პერიოდი, ამიტომ ორწლიანი წყვეტა ჰქონდა და ჰქონდა მხოლოდ ონლაინ სივრცეში შეხვედრების შესაძლებლობა, თუმცა წელს უკვე განვაახლეთ პირადი შეხვედრები. რეგიონის მასშტაბით ჩატარდა 7 ღონისძიება 5 დიდ ქალაქში, რომელიც შეირჩა გამოკითხვის შედეგად და აი ამ ღონისძიებების ფარგლებში მსოფლიო ბანკის დახმარებით ჩვენ საწარმოებს გადავეცით ეგრეთ წოდებული თვითწავლების სახელმძღვანელო, რომელიც სტანდარტის წაკითხვის წაკითხვაში გეხმარება, თუ რას ითხოვს სტანდარტი საწარმოსგან და გარდა ამისა დეტალურად აი ყველა მათ კითხვას, ჩვენი მიზანი იყო, რომ აი ამ დამსწრე აუდიტორიას მაქსიმალურად ყველა მათ კითხვაზე გაგოცა პასუხი. აი ეს გამოდის, რომ ნელ-ნელა ჩვევაში გადასდით საწარმოებს, ეს ქმედება, ხო ისე? დიახ, აი თანდათან პირველ წლებში სხვათაშორის ქონდა გარკვეულწილად პროტესტი, რომ აი რატო უნდა წარვადგინო და ასე შემდგომ და აი ეხა ბოლო წლევანდელი შეხვედრების შედეგად შემიძლია გითხრათ, რომ თანდათან უკვე მოდის შინაარსობრივი კითხვები, რომ ეს სწორად როგორ გავაკეთო და არა ის რატო უნდა წარმოადგინო ან არ. შვენიერი 3 ოქტომბერს იწურებავა და შევახსენოთ კიდევ ერთხელ. თათია დავაზუსტებ, მოდით ამ ნაწელს იწურება 3 ოქტომბერს ვადა, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ ანგარიშგების პორტალი იხურება 3 ოქტომბრის შემდგომაც შეუძლიათ საწარმოებს წარადგინო, ეს უბრალოდ იქნება კანონის მოთხოვნების გარკვეულწილად დარღვევა, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ 3 ოქტომბერს თუ ვერ მოახერხეთ ანგარიშგების წარდგენა არ უნდა მოუწოდოთ კანონის დასკვნა. რა თქმა უნდა აუცილებლად 3 ოქტომბრამდე წარდგენის. კი, ნამდვილად ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. შევახსენებ მაყურებელს, ჩვენი სტუმარი იყო ლელა ხუჭუა, ბუღალტრული აღრიცხვისა და ანგარიშგების ზედამხედველობის დეპარტამენტის უფროსის მოვალეობის შემსრულებელი. ახლა რეკლამის დროა ჩვენს ეთერში. გადაცემის მეორე ბლოკში უკვე ძალიან საინტერესო თემებით დაგიბრუნდებით და ჰალოს წარმომადგენელი იქნება ჩვენი სტუმარი.